ხოლეთში მოხდარი ციდებთან დაკავშირებით. თქვენი შეფასებით რა მოხდა ხოლეთში? როგორ შეფასებას მისცემთ ამ ინციდენტს და ამავე კონტექსში უნდა კითხოთ კარასინის განცხადების შესახებ, რომელმაც თქვა გააქტიურა ქართული კოლეგები უსიამოვნო მოულოდნელობების შესახებ. რამდენად შეიძლება იყოს კავშირში ეს ორი? არა, მე ვერ ვხედავ პირდაპირ კავშირს, თუ დამატებით ემტკიცებულები არ იქნება კაცობრიობის მესამე პირობებში. რა თქმა უნდა, შემაშფოთებელი ფაქტია, რაღაც სიახლეა, თუმცა კარგად დაიწყებული ძველის გამეორება და ამაზე მინდა გავაკვირდე ყურადღება. რა შეიძლება კარასინის მოქმედებას, ეს ჩვეულებრივი ამბავია სამწუხაროდ რუსეთი არაერთხელ და არაპირველად, ალბათ სამწუხაროდ არა საბოლოოდ, მუქარებით ცდილობს გარკვეულწილად დააშავოს ქართულ საზოგადოება და შესაბამისად ამყოფოს საკუთარ გარკვეულ დაძაბულობის რეჟიმში. თუმცა მიყვებით თანამდებობით, ჩემი გამოცდილება მგონი 25 წელი გამოცდილება და ჩემი პრობლემა გახდა, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად მახსოვს, რაც ყველაფერი კარგად მახსოვს შენახული და ამიტომ ძალიან ბევრ მოვლენებს ერთმანეთს ვაკავშირებ. და რაც მოხდა ხურვალეთში, ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი აი ნაციონალური მოძრაობის სცენარია. ადრე 2007-2006 წლებში ნაციონალური მოძრაობის ხელშეკრულება ატყობდა პროვოკაციებს აფხაზური და ოსური მიმართულებით და შემდეგ მაგალითებს შემიძლია ვიყოთ უამრავი. მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი სანიმუშო მაგალითი 2007 წელს, როცა ეგეთ წოდებული არჩევნები ტარდებოდა აფხაზეთის ტერიტორიაზე, იქ სამი ახალგაზრდა, ვითომ გალერის სინოდოში ზუგდიდელი ახალგაზრდა, ვითომ გადმოვიდა გალიდა სინოდოში ზუგდიდში ჩაატარეს პრესკონფერენცია, რომ დაგვეხმარეთ ჩავშალოთ გალში არჩევნებიო. და შემდეგ ახალგაზრდები ბრუნდებოდნენ ვითომ რა გალში, იქ დახვდნენ აღარათოთ აფხაზებმა იცოდნენ მათი მარშრუტი. და დახტნენ და უცხო სროლა. და რაღაცა ჩვენ ჟურნალისტებოთ, იცოდნენ მათი მარშრუტი. და დახტნენ გადაიღეს ყველაფერი ეს. ანუ წინასაც დაგეგმილი პროვოკაცია იყო და კარგად იყო შეთხობინებული აფხაზური მხარე. მადლობა ღმერთს, მაშინ ჩვენი ბიჭები გადარჩნენ, არ დაიჭრნენ და ციხეში მოხვდნენ, შემდეგ მათ განთავისუფლებაზე ტელეპოპია იყო, ეს თვითონ ის ორი უკვე. ასეთივე მაგალითი მოხდა 2008 წელს 21 მაისს, არჩევნები იყო საქართველოს პარლამენტის და საბ ორი ავტობუსი დაიწყო ხურჩაში. შემა გახდეს მომენტები და ასევე წინასაც დაგეგმილი იყო აფხაზებმა იცოდნენ რა მოხდებოდა, ჩვენება რაკეტები ესროლეს და ცარიელ ავტობუსებს, გადაიკეს წაკიდებული ავტობუსები და შემდეგ გამოაცხადეს რომ აფხაზებმა დაცხრილეს ეს მომავალო თქვენ სრულ ჟურნალისტებს აკურთხეს ისტორიული ადამიანები, ეს გააცხრეს წინასწარი კადრები, ანუ შავი კადრები, სადაც ჩანდა როგორი იყო დამონტაჟებული რაკეტები და როგორ ესროლდნენ ცარიელ ავტობუსებს ქართულ მეტსამსახურები. აი ახლა მოხდა ამ ტიპის რაღაცა 13 მარტს ხუთში მოხდა. 13 მარტს სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო შუების სამსახურმა და მე რაკი ყველაფერს კითხულობ ეს სამი კითხება, თუმცა ყველაფერი არ მოაქცია, მაგრამ ეს მეტყოში გავატარე, მეორეში გავუშვი. გამოწვით 15 მარტს კაცარავა გვარები და მიწებულიყო აპირებს ხურვალეთში, სოფელი მიწებულიყო ჩაატაროს პროვოკაცია. ჩვენ ამას არ დავუშვით, ჩვენ ყველანაირი ძალები წესდები პროვოკაცია არ დავუშვით. თუ განცხადებას არსებობს, შენახული არსებობს და სამწუხაროდ მე როცა ეს ამბავი ახდა ქართული პრესა ნაკლებად გამოიყენა, თუმცა ეს გამოგვეყნებოდა საჯარო ინფორმაცია და მართლა დაბარებულივით როგორც თქვენ საპატოსეთის დე-ფაქტო უშევი სამსახურებმა კაცარავა გამოცხადა იმ ადგილზე სადაც იყო წინასწარ შეთხობინება და მოხდა ისაც მოხდა. მე ვიმყარებ რომ ეს კამბატონები ვინც განგაშატეხეს ჩართული იყო ამ პროვოკაციაში იმედი მაქვს რომ ისინი მათ მართლა დაინახეს რაც მოხდა, იმიტომ რომ ოსები მართლა გამოჩნდნენ იმ ადგილზე, ოსები და რუსები პირველში გამოჩნდნენ იმ ადგილზე, იმიტომ რომ უნდოდა დაეკვეთათ მართლა წინასწარ განცხადებული პროვოკაცია და დაინახეს რა ჩვენმა მოქალაქეებმა მართლა იქ ფორმაში მოძრაობაში ყოფი რუსი ჯარისკაცები აკეთეს განგაშაფსა სამართლიანად, მაგრამ მე მგონი რომ საერთოდ ძალიან კარგად კაფეო დაგეგმილი პროვოკაცია. აქა იკეთება ორი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება, ორი. პირველში დაგეგმილია პროვოკაცია ჩვენი მხრიდან და ვიღაცა თავის მოქალაქეზე ვინმე კაცავრას მხრიდან და უშვება მე ვიცი რომ ოსები ამზადებია, გაცხადებულია საჭირო და უშვება მარტის სამშაბათს, ანუ პირველი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება არის რომ ჩვენი მოქალაქე გეგმავს პროვოკაციას, არა მშვიდობას, არა მორიგებას, არა მოლაპარაკებას, არა ადამიანის პრობლემებს დასვას, არამედ სისხლის დაღვას გეგმავს პოტენციურად. ეს ერთი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება და რეაგირება ჰქონია მას უშვებას ამაზე და მეორე კიდევ უფრო ძიმე ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება ვიღაცამ შეატყობინა ეს რუსულ ხალხს, ვიღაცამ შეატყობინა რუსულ ხალხს და მართლაცოდნენ რომ პროვოკაცია იქნებოდა. ერთმანეთს დააშდა ორი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება, ერთი დაგეგმილი პროვოკაციის და სისხლის ბრის დაშვებისა და მეორე ამის წინასწარ შეტყობინება მოცინა საოკუპაციო რეჟიმის რაშიმსაც საფხოზე სასახურმა რატო არ იცოდა წინა? ეს არის ეს უკითხავი, ეს კითხვა თქვენის საშუალებით საჯარო სხვა კითხვა, იცოდეთ თუ არ იცოდეთ? თუ იცოდეთ რა გააკეთეს?
თურმე და ეს ძამშობარია სამ ჩიქები მაგობაყვეთ მათ მეერე უკვე პოსტფაქტუმ როცა პროვოკაცია გახორციელდა და მაგობა ფონ ბონდი არა თავის კონფუსები მედია როშიასულ როგორ დაგეგმილი იყო მათ აღკვეთეს და აღარ მიუშვეს უკვე პროვოკატორები ბოლომდე რათა რაღაც უმეტე დამბრუნებული იყო წყარი ბავშვი ბავშვი პოსტფაქტუმ ჩაერთო უშვება მაგრამ მაგაბოჭაპული იყო უშვება თავი ამოცანა არის პრევენცია ეს უკვე პოლიციის საქმე არის, უკვე არსებული არსებული პრობლემების მოყოლა, პოლიციის საქმე არის, თქვა, ორგანოა. უშუალო საქმეა პრევენცია, პრევენცია, სამწუხაროდ როგორც ჩანს პრევენცია, პრევენციაში ჩაიჭრა უშუალო და მე მგონი ახლა მაინც მე მგონი უნდა კონდეს ჩვენ პასუხი, თუ რატომ დაუშვეს მათ ორი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედება აღშფოთება. თუ ეს არის პირველი შემთხვევა ამ ფორმით, ჩემი გამოცდილება გამომდინარე, პროცინასა და დაგეგმილი პროვოკაცია და მე მგონი რომ აშკარად გამისტული იყო თან ცნობილი მაგამდე კაცარავს კონდა პირდაპირი კონტაქტი სააკაშულთან არც მაგავდა მათ ამისი მიწაზე გაჯეთი ელაპარაკებდა მას მე მგონი რომ რაღაც გარკვეული სერიი უნდა ველოდო ჩვენ აი სააკაშულ კაცარავას ტანდემიდან ხოვალეთის მიწის გავსი და საჭირო მე თქვა ეს რა არის ეს პროვოკაცია რა კონდა ხელმწიფოს ეს კეთილი სამ ხელმწიფოს სასმელი არა ფიქრობთ ხელმწიფოს იყოლის ძერთაც როგორ თქვა, ანუ არ საუბრობ სამ პრობლემებზე. ხო, შეიძლება. კი ბატონო, კი ბატონო, გვაქვს საუბარი. სადაა პრობლემა? არც ერთმა მხარემ ნიუ პროვოკაცია შეადანაშაულა, როგორც იყო და თავობაც არ საუბრობს. ხო, მიდიჩა. არ ქლიან ალბათ ძალიან მასშტაბურ ამბად, როცა 5000-მდე გამოწევა ხო. და სიმე, დემოთ ხელს მათ თავის არ კომპეტენტურობიდან, არ კვალიფიკაციული გამოდინარე შეინიათ ყოველგვარი კრიტიკისა ნაციონალური მოძრაობიდან. ეს чем досо შევარჩნიე უკვე ბოლო პერიოდში კრიკუენაშმოძოს უკვე არიქადა უთავორმა არაფინა თქვა ჩვენზე ცუდიოდა თითქმის აფსარაკეთებდი ეს უკვე პრობლემა ჩემი როცა მე საქმეობდი და ეს აშკარა ჩანს რომ მათი არაკომპეტენტურობას ფარავს ნაციონალური მოძრაობის კომპეტენტურობა უკვე ბოლო კომპეტენტურობა მეტყოდი მათ კარგად იციან რა აკეთო ამათგან გაფრთხილება არ იციან რა აკეთო საერთოდ არც კარგი არ იციან არც ცუდი არ იციან და მას უნდა რომ ძალიან კარგად იცი ზუსტად თარმინტერულად როგორ უნდა გამოუთხარო სახელმწიფოებას ძირი ეს არის დღევანდელი ხელმწიფოს პრობლემა ამიტომ მათ ჩემი თქვენ კი აბსოლუტურად ლოგიკურია და აბსოლუტურად სწორი კითხვა რატო არაკეთ იმიტომ რომ ეშინია კიდევ მეტად დარწმის ქვეშა რა მოხდა აღმოჩნდნენ კიდევ მეტად არ გააძლიერონ ნაციონალური მოძრაობის კომპეტენტური თქვა ასე შემოტევითი რაღაც გარკვეული რესურსები სულ ორი ამ განაცხადოს ხელმწიფოს პრობლემა ასე ვფიქრობ რა რუსეთს არ უნდა ტრაქსა არა, მომენტებში უცხოებს არა წინოს სხვა მომენტია, მაგ მაგ მეჩაკული ვიყავი და ნამდვილად მე დისამონები და პასუხისმგებლობა თვითხვი დედა შეიძლება რუსეთს აღწერნო და რამდენიმე შეიძლება ეს ყველაფერი პროცესები მიდიოდეს, მაგრამ აქ არ ხედავ, აქ მიხედავ შიდა ქართულ კონტექსტში არჩევნები მოდის და ეხლა ამბობთ კიდევ მეტად დარტმა მიიღონ, რომ აი ჩვენ არ ვსავაკეთებთ და ამაში კარგად გამოიჭირა ნამდვილი ოპონენტები და ოპოზიციური მოძრაობა. საიოკუპაციის ძალა ის ხომ საუბარია. არა, კიდე ხო, და ჩემი სპეციალობა ესაა და გულახდეთ გეტყვით რომ ნამდვილად პრაქტიკულად მინიმუმზე დაყვანილი ოკუპაციის საუბარი და კომპლექს მოგვარებაზე საუბარი, საერთოდ კომპლექს მოგვარებაზე საუბარი. ჩემი მნიშვნელობა კომპლექს მოგვარება მიდის თუ არ მიდის და თუ არსებობს კონცეფცია და რაღაცა პრო. აშკარად ნიშნები ისეთი მოდის რომ რაღაც თარული კონცეფცია არსებობს, მაგრამ საჯარო არ ჩას არაფერი. რატომ ხდება? რატომ ხდება ის რომ თქვენ ახსენეთ რომ ოკუპაციაზე არის მინიმუმამდე დაყვანილი? აი რატომ ასაუბროთ? ხო, ეს ალბათ იმიტომ რომ თვითონ არაფერი არ გააჩნიათ ან კაფეხედები არ გააჩნიათ, მაგრამ თადო ჩემი აზრით ხლა თუცა მართლა უცნაური რამე ხდება ეს ეს მეტყობებს ხელისუფლების არა თანმიმდევრობაზე, არა კომპეტენტურობაზე უკვე თქვი და ასე კი ჩამოყალიბებული არიან რაღაც, მაგრამ და სიტყვაზე შერგიმ სამინისტროში დააბრუნეს კომპეტენტური ფიგურა ნაციონალური მოძრაობიდან. იაკობაშვილი გადაიღია, ხო, მინისტრი იყო, ორგანიზ ვაგონიზოს. იაკობაშვილის მოადგილე დააბრუნეს პრინციპის მოადგილე დღეს. არის არის თითქოს აღსაგნ ნუ ყველა თიკოს გაატარასავე. მინე და ჩვენ სპეციალისტებმა ვიცითეს, ანუ აშკარად მას აკრელია თავისი კადრები, აშკარად მათ აკრელია თავისი ხალხი და ამიტომ ნაციონალური მოძრაობა და შესაძლებლობა ხალხა, მე ბრაზდებიან ხალხი, ნაციონალური მოძრაობა გრუნდებოდა და ხმაურობდა. ანუ პირდაპირ ჩემთვის ის უკვე დაბრუნებული მათი პოლიტიკა დაბრუნებულია. ისო მაღალი დონის მინისტრის მოადგილეს აბრუნებ იმავე თანამდებობაზე. დღეს აბაშიძია, უსულ აბაშიძია, ას ადამიანი, რომელიც 2008 წელს ომის დროს იყო იაკობაშვილის მოადგილე და დღეს ისევ არის მოადგილე. ესე იგი, მე ამ კაცს აღწერში, ესე იგი, მას რაღაც კვალიფიკაცია გააჩნია, მანაკაც ესე იგი, კარგად იცის, რაც არის ის ქართულ მოწნებამ და აბრუნებენ მას, რათა ის გაუძღოს ამ მართულებს. იგივე პრესაფსახურის ხელმძღვანელი ყოფილი რუსთაველის ჟურნალისტი არის მან, გვარი აღსოს. ასაქვია და ამ ჟენევაში, ჟენევიდან გამოშვეს დონდუა
დავითონ გუა საკუთარ რომელსაც პაპირსაც დაფტაზე დოსები და რაღაც გარკვეულ აკად გარკვეული პოტენციალი ჰქონდა და რაღაც დაიწყო რაღაც პროცესები და დააბრუნეს ნაციონალური მოძრაობის დროს იქ წამყვანი ფიგურა შალვა ცისკარაშვილი თეკუცა ნიკიო ერთ-ერთი ცნობილი ჟენევაში მომუშავე ქართული დიპლომატი კი ისე და ისე მინისტრ პრობლემები მიმართ ნადგარას იგი აბრუნებენ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკას ან პუში, ან პონზე, კარგად ჩდება იგივე უკვე ეს ხორბალაძის საქმეს. ანუ ბრუნდება ნაციონალურობის სტილს, პროვოკაცია მოვაწყოთ, ტემპერატურა აუწიოთ და ამით საზოგადოების პრობლემა გადავიტანოთ ამ მიმართულებით და ხედავთ ხო რა უბედურებაში ვართ და გუჭით. ისაც მართლა პრობლემებია და ესენი კიდევ უფრო ამ ცეცხლს ასხავენ ნავს. ამიტომ ჩემი აზრით, სულ ცოტა კონფლიქტების მოგვარებაში კაფეო და ცალსახად დაბრუნდა ნაციონალურობის ნარატივი, როგორც სახეებით და გვარებით და სახელებით, ასევე დაბრუნდა მოქმედებებით და ნაბიჯებითაც. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ როცა ქართული ოცნება ფარისელურად გაიძახს არიქა და ნაციონალურობა მოდის, მე უკვე კაცო, მოსულია, თქვენ მოიყვანეთ უკვე. და პირველი ტურის შემდეგ ეს გამოჩნდა კაფეო. უკვე ყველაფერში ჩახსეს ყველაფერი. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს არის არა აქვს მათავიანი ხედვა, არა აქვს მათავიანი კონცეფცია, ისინი ეძებენ გამოსავალს იქ, სადაც უკვე ეს ხედვა არსებობდა. ეს ერთადერთი არის, ამ შემოგარენის პოლიტიკა უნდა აბრუნო, ამ ნაციონალური მოძრაობის სხვა პოლიტიკა არსებობს, მომავალში პოლიტიკას ვერ დააბრუნებთ. ჩასული და პიული ამ პოლიტიკის აბრუნება, მე ამას ხედავ, რომ ისინი თლიანად გადაერთნენ ნაციონალური მოძრაობის ნარატივზე. კარგით, მართლა გუნჩი იმენ პროცესები და სიტუაციის ცხარე კამეთი, რომელიც ამ კოლეჟში მოვისმენთ, ანრიო ხანაშულსა და ეკატერინე ბიბოფაძე სტაზე აი ამ ადამიანებს შორის. როგორ შეიძლება? ძალიან საფრთხეა ეს ფაქტი, რომ გავიდა მაინც ის ვარიანტი, რომელსაც ლობირებდა კობახიძე, ეს მეტყველებს, რომ მათ სხვა არაფერი არ დარჩენია გარდა ხელისუფლების შენარჩუნებისა. მე სადაც ვიკიდებოდი და უფრო თამამადავე მეორე, მეორე ტურის შემდეგ, უფრო სწორად, მას შემდეგ რაც ყველაფერი ინსტიტუციონალურად იზომება, ინსტიტუტები როგორ მოქმედებენ. ინსტიტუციონალურად პირველად რომ ხელსაქმია სტრუქტურები იცავენ ხელის რეჟიმს, ანუ პარტიას, ეს გამოჩნდა როცა პროკურატურამ გააკეთა განცხადება, რომ ის წერილი, რომელიც მითხოვდა გაუგზავნა გახარია ხაზარაძეს, საეჭვო. მაგრამ შეიძლება არა საეჭვო წერილი, ეს მეეჭვება. ნაწერია შიგნით ეს უმშვენიერო თუ არა. ანუ წერილში აღწერილი ფაქტი, რომ სახელმწიფო შენგან საკუთარ მინისტრის სახით ზეწოლას ახდენს ბანკზე, ეს გამოსაძიებელია თუ არა? ამაზე რო ყურადღება არ მიაქცია პროკურატურა, თქვა რომ რაღაც წერილი რაღაც უაზრო, როგორ შეიძლება ამაზე ლაპარაკი? აქ გამოჩნდა, რომ ქართული ოცნება პოლიტიკური პარტიიდან გადაიქცა რეჟიმად, თავისთავად საფუძვლად დაწოზე გადაიქცა რეჟიმი, როცა ოდიც იწყება ხოლმე რეჟიმზე ლაპარაკი, როცა თავისთავად იცავს და ფეთებზე კიდე უკასავ თავს იცავს, სულ არ ადარდებს სახელმწიფო შეხება. აი აქედან მომდინარე უკვე ყველაფერი აღწდება და ეს გუშინდელი თუ გუშინწინდელი პარლამენტში მიმდინარე პროცესები მეტყველებს, რომ ქართული ოცნება გადავიდა რეჟიმში, თავისთავად დაცვაში და სხვა არაფერი არ ამბობს. ვიცნება შო დაბრუნდა არასახელმწიფოში და არაფერ პარტიაში, ნუ სიგნალი იყო და გავატარეთ ამით. ხარებაშვილი ასევე პრემიერ-მინისტრის სახელმწიფო მოხელე დაბრუნდა არაფა სახელმწიფოში არამედ პარტიაში. ო თუ ლაპარაკი ახალ სახეებზე, პარტიაზე და რა სახელმწიფოზე, ან მაშკარად ჩანს, რომ მთელი ენერგია, რისი გამოყოფაც კი შეუძლია პოლიტიკურ ძალას, ქართულ ოცნებას, ეს არის ქართულ ოცნების დაცვა და არა სახელმწიფოს ინტერესების დაცვა. ამიტომ ეს რაც ხდება, არის აშკარად მეტყველებს, რომ მათ ეხლა თავისთავად საარჩევნო, მე რომ ვკითხონ დღეს და რა თქმა უნდა იქნება, რა იყოს წინა საარჩევნო ლოზუნგი, ლოგო ქართულ ოცნებისა, შეთავაზებდი რა დროს საქართველოს პარტია გადასარჩა. აი ეს უნდა იყოს მათი დღევანდელი ლოზუნგი, იმდენად გუჭირთ და ძალიან კარგი პროცესები მიმდინარეობს ამ ოპოზიციაში. ერთიანდებიან, საზოგადოებას უქმნიან განცდას, რომ არის საკუთარი ერთობა, უცნაურია და გამიხარდა, გამიკვირდა, გამიხარდა, რომ საქართველოს იოლად ცილდება ქართლოცნებმა და თუმოძრობა შესაბამისად აზრის საშუალებას განვითარდნენ და ეს რევოლუციისა და გადატრიალების და გამოტრიალებების ლეგენდა თან წაიღებს, კარგია ესა. ანუ აშკარად ამ დროს საკმაოდ დალაგებული პროცესები მიდის ოპოზიციაში. მე მგონი რომ ძალშოვნარჩენები იქნება, შოვნარჩენები განსაკუთრებით დაწმინდაზე, სადაც საინტერესო კანდიდატები იქნება და მე მათ უჩები ქართლოცნებას, თუმცა მოყედები თავის კანდიდატებს ამ შოვნარჩენებში, იმიტომ რომ თუ დამარცხდებიან კიდევ და დაასამარებს მათ ეს საერთო შედეგები. იმიტომ რომ ოპოზიცია აღკვეთ როგორც გამარჯვო, თუ კიდევ მეორე ტურებში შეიძლება ძალიან გაჭირებული გამარჯობა და საზოგადოებას კიდევ და შეატყობინები, რომ მაგრამეთი პრობლემებია, და შეუძლია პრობლემებიდან გამოსვლა და სამაგერო დაძლევდება ოპოზიცია, რასაც ათ ბუნებრივია და ბევრი თუ ხედავს ქართლოსების პრობლემებში
სახელმწიფო პრობლემებზე პირიქით, მე ვხედავ, რომ ქართულების პრობლემებში ვხედავ, მე გამოსავალ სახელმწიფოსაგან, როგორც იქნა ახლა მაინც 2020 წელსაც გადავალთ უკვე მრავალპარტიულ არჩევნებში, იმიტომ რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, რაც პირველად საქართველოში ხდება. ყოველთვის იყვნენ კომუნისტები და ოდიოდე რომ გამართავდნენ მოძრაობის ჭრილი არსებობდა და ხალხს მის მათი ჯეროდა 9 აპრილს კიდევ უფრო გაამძაფრა მოვიდა რომ გამართავდნენ მოძრაობა და უკან იყო უკვე ჭრილი წარმატებული შავნაძისა რომელიც მოსკოვში საკონსაკუთა მინისტრი იცი კიდიმა გიშველოს შავნაძის შემდეგ მოვიდა ჟვანია საკაშვილი უჯანაძის გუნდი ისევ აკა სიახლე იყო ხა ჭრილში მე საკაშვილი შემდეგ მოდის ივანიშვილი და ეხლა ხვდებით ეხლა პირველად საკ 25 წელს განმავლობაში პირველად წარუმატებელი დისკრეტირებული ხელისუფლების უკან არდგას არანაირი ფსევდო მითიური რაღაც ფთიური ძალა. ამ ყველა რაც აქვს ეს აი ეს ქართულები ეს 25 წლის განმავლობაში ჩვენ აი ამათ ჩამოყალიბდით. აი აქედან აღიჩინოთ. ამიტომ ნავალ პარტიულობი ამაში გავხედავ. ნავალ პარტიულობის კონტექსტი მოდის, აი რაღაც ქუხილი მოდის ნავალ პარტიულობის, სას მიმაჩნია რომ ერთხელ მაინც უკვე დასრულდება ალბათ ეს ბოლშევიკური მმართველობა. და ეს პარტიული მმართველობა უნებრივი ბოლშევიკური მმართველობა და რაღაც გარკვეულ დაკომენტებში. საერთოდ ქართული უმრავლესობა აღარ იქნება. არა, რა თქმა უნდა, ქართული უმრავლესობა გავა პარლამენტში ორიზონტალურად და მე მგონი რომ ჯერ კიდევ არ ვიცი რა სისტემა იქნება, მაჟორიტარული თუ პროპორციული. რა თქმა უნდა, პროპორციული ჯობია მილიონჯერ, მათ უსას ჯობია. იმიტომ რომ თუ თვითონ გააკეთებენ იცინება პროპორციული სისტემისას, მას ხმებს მოიგებენ მეტად. ანუ კი ოპოზიციურ ძალების მათ მიმართ სიმპათიები განწყობ ზოგიერთ ყველა რა. იმიტომ რომ სხვა მათ აკეთებს, გაკეთებს. და ამან პრეზიდენტი იყო ჩვენთან და ჩვენ კი მოდიყავდა ციხკრა, ხო? ყველა ციხლიკებს. თავისუფალ დემოკრატიებს ეს უკვე პარტია, ხო? გადაყრის ხალში. ამათ დაჩენია სხვა, გაცურონ მეორე ნაპირზე. ანუ რა კი მე, ნაც კაკ მოცმა ქვია ჩვენში მხოლოდ ორნი ვარ, ჩვენ ამ ნაპირზე და ნაცულ მოძრობა. იმ ნაპირზე და შუა კაკრეფილია, ყველა მეც კი არ მეკეთება, იქ გაცურა. იმ ნაპირზე, ახლა მე არანაირი ერთი გრამიკაც კი არა მაქვს მორალური ისა, თქვა და საყვედური იმ პარტიებს მიმართ, ვინც ჩემს ყოველ მიუღებელ ნაცულ მოძრაობის გუნდში არის. ეს სხვა რა შანსი ჰქონდა თქვათ. სხვა რა შანსი დაუტოვა შეკარტულო წლება მათ, გარდა იმისა, რომ არ იყვნენ იქ. ამიტომ მე პირდად მე არც იმად არც ამ თქმას არ ვაძლევ, ეს გამოკვეთებ კაფეოდ მეორე ტურში რაც საპრეზიდენტო არჩევნების დროს, მაგრამ საზოგადოებრივი კონფერენცია არჩევანი. და მე მგონი რომ როცა პარტია აბაღმავლობის აღმავლობაზეა, მაშინ ნებისმიერი მის მიმართ კრიტიკას კი სამართლიანია, აძლიერებს პარტიას. და პირიქით, როცა პარტია დამოუკიდებლობის გზაზეა, წარმოუდგენელს წამყვანი პარტია, მართლმადიდებელი პარტია. ნებისმიერი მისასარგებლოდ გადაწყვეტია, რა თქმა უნდა, სიტყვას კი მაგცინა ამდენ მუშაობს. ამიტომ, დღეს ქართულობა დამოუკიდებლობის გზაზეა. მათ არაფერს პოლიტიკოსები და ანალიტიკოსები ვინც ამას დაინახავენ. და ეს ფშვენო დემოშლა აია, უშინდელ თუ უშინდელ საპარლამენტო დებატების დროს, როცა ჯიუტად კბილები ჩაფრენილები არიან ამ მართლაც და უთხეულ მოსამართლეებზე, რომლებიც ნუ სააკაშმულა ვერ მოახერხა თავისი ავტორიტარიზმით, თავისი ძლევამოსილებით დასვა. ესე იგი, თავის უძღურებით როგორ მოახერხებენ და თავისი უნარობით როგორ მოახერხებენ ამ სიტუაციის გადარჩენას. რაც კარგია ქართულებში ეს არის, მათ კარგად იციან რა არ უნდათ, რაც სულია ქართულებში ეს არის, მათ არ იციან რა უნდათ. მაგრამ აი ამ ჭიდილში მე მგონი რომ 2020 წლისთვის რაღაცა გამოდგება, რაღაცა საერთო მომენტი, სადაც თუ ნებისმიერ შემთხვევაში გასულ პარტიას გაკლოსნებას ეყოლება მაქსიმუმ 30-40 პროცენტი დეპუტატებისა, მეუფათ მე აღვიქვა აუცილებელი სისტემით გავდი, ხო? მაგრამ დეპუტატების რაოდენობა რო აღვიქვა 10%-იანი, ქართულობას მაქსიმუმ შეიძლება გავდეს 20% დეპუტატებისა. 60% როგორ დადებდება ამას აკრშოლობა? 60% შეუშლის თუ არა ქართულობას ჩამოყალიბოს თავრობა, ჩამოყალიბოს შემიიღოს ბიუჯეტი, თუ შეუშლის ხელს. ყველაფერი დამოკიდებულია ქართულობაზე, ამ 60%-ში გასულ ოპოზიციაში თავის ხალხი იქნება მეტი, მაგრამ თავის ხალხი თუ არა, მაგრამ მომხრეები თუ მოწინააღმდეგეები. ასე რომ თუ ქართულობას ეს გაჯიუტდა, მაშინ მთელი 60% პირობი და დაუპირისპირდება მართ უკვე პარლამენტში. ეს იმას ნიშნავს, ვერ თავობა ვერ გავა. ეს მე ვერც კანონი ვერ გავა. აი მაშინ დაიწყება ნამდვილი პოლიტიკური კრიზისი, რასაც ჩვენ დღეს ამდენ ხალხს ვაპარავთ, მაგრამ ჯერჯერობით ეს პოლიტიკური კრიზისი რეალურად არ დამდგარა საქართველოში. აა ბატონო პატა, აი ჩვენ ხედავთ ამ დიდ წინააღმდეგობას ამ ოდიოზური მოსამართლეების მიმართ, რომლებსაც კლანს ეძახიან და მაინც ხალდაჭერას მართველი გუნდის მხრიდან. რა შეჭირდება ქართულობას, როცა აი ამ ხელა აკადემიებს ხო რეიტინგს რეალურად. აი რა რატომ ეჭიდებიან ამ მოსამართლეს? ხო, მაგრამ უნდა კი ხო აბსოლუტურად ლოგიკურია და აბსოლუტური პასპორტი პასუხი მოდიში არ არსებობს. მე მგონი რომ წყალთაღებული ხავსი კიდევ მას სხვა რესურსები არ გააჩნია. როცა ახალგაზრდების პრობლემა არის ის, რომ მაგონებს აკი მოდიან, მოდიან სამუდამოდ. ეს მოუვიდა თავისუფლად. სააკაშვილს და ასე ჩვენ ბერვა ფაქტები საქართველოს შეამჩნევს, რომ გონია რომ
მე ვარ რასაურაკი მე ვარ ხელისუფალი და ეს არ არის ეს არ არის ჩვენთან ჩვენ გადავიდეთ დემოკრატიაში აი რუსეთი არის ბიზანტიური მართლობა მოდიხარ ერთხელ და სიკვდილამდე შენახარ აი რა ხდება დღეს ყაზახეთში სიკვდილ აი ბიზანტიური მართლობა ჩვენთან მონოპოლიტ ქართულება თუ რამე გავარგვიეთ მართლა თუ რაღაცის გრავიტაცია გავარგვეთ და ბიზანტიური მართლობის გრავიტაცია მართლა გავარგვეთ და ამაში დამსახურება და დაცულ მოძრაობს აუდიაზე არსებობს არ დაუკარგოთ პარტიზანებს რაც მაგ. ასე რომ ეს უკვე ახლა საქართველოს ბიზანტიური მართლობა. ანუ მორაგოდი ხელისუფლებაში დღეს უნდა იყოს 17 წელიწადში დაწყვეტი. სხვა მაქსიმუმ უკეთესობაში 4-5 წელიწადში. ხო? ეს გასტა არ არსებობს და ახალგაზრდები რა კი მოვიდნენ თანაც პარაშუტით დასვა ბიზნეივანიშვილმა ეს ახალგაზრდები სკობახიძე, დინარაძე, ყოველგვარისებია, როგორც ეს თავ მერე მას მოსამართლეს გვარებს ჩვენთან, გვანადეთ მას მოსამართლებისა და პოლიტიკოსებს და ისლებს თავს ერთი სხვა ტრაგედია უკვე. ამ ფონზე მათ აიჯერეს რომ რაკი ასე ფარველი იყოს როგორც ბიზნეივანიშვილი, ყველაფერი წესებშია, სულ და გარანტირებული 15 წელიწადი მართლობის. ეხლა ჩვენება სასამართლო ჩვენი იყოს, ბიზნესი ჩვენი იყოს, ეგ ანაკლია რაღაცები პულის დინებები, ცივილიზებულ ფორმებში აუცილებელია რა ხოლობა და ასე შემდეგ. და მათ დაიჯერეს რომ კრიპტო პრობლემა არ დაუდგებოდა 2-3 წელიწადში. აი 2-3 წელიწადში გავუდეთ შოკში არის, რომ 2-3 წელიწადში დაუდგათ პრობლემები, რომელიც არ ელოდეს უცოდ 10 წელიწადში მაინც და მათ არ ცია გამოსავალი. ასე ხანძარი არის სახში მოულოდნელ და არ ცია რა გადაარჩინო, ხო? და ყველაფერს კავტობებ, ოღონდ შენ და შენშულები და შენ ეხცევნები გადაარჩინო. თუმცა შეიძლება უფრო გონდი საგონებას უკეთ რაღაც რაღაცები და გიჩინები, რომ ხანძარი ესეთი ასა ყოფილა, ძლიერ ყოფილა თავი დასაწესებავზე. აი ეს ჭირთმა მათ არ აქვს გამოსილება პოლიტიკური მართლობის და მათი პრობლემა არის ის, რომ არც იმასაც არა გამოცდება პოლიტიკური მართლობისა. უხალხად გადაგეთქვით, მე ვიცი რომ მე ვაგიზანებ ხომ საზოგადოებას ხშირად მე მას პირადად მეკე ვიცნობ, ვიცი მაგათ ნიუანსები, ხო? და ის იმდენად ცუდი არა როგორც ჩა საზოგადოებაში, ანუ მას უყვარს საქართველოს პატრიოტია საქართველოს მართლა, მას არ უნდა ცუდი საქართველოსაც თქვა. ვინდა არის ეს მართვა? აი როგორც მე ძალიან და მანქანა აკავდა, მანქანაზე ვარ ისი. მაგრამ უნდა ცოტა მანქანაზე როგორ გავატარე, ხო? მან არის ეს მართვა სახელმწიფოს. და არის ის როგორ აკვირდეს ეს რული და სულ იმედი ქონდა ვიღაცების. ალასანიას იუსუფაშვილის ვიღაც ხოების მათი მისიაც და გამოვარდა. მე მგონი რომ არის ხოლმე, იმიტომ რომ პოლიტიკოსი პოლიტიკას მოკეთებს. თაგვი თაგს მეჭდეს კარტა და რაღაც არაზარი. და თუ დაიწყო ცხოვრება, ანუ მან აღო პოლიტიკა ერთგულებაზე და არა პარტნიორობაზე. მან აღო პოლიტიკა ვერტიკალზე, მეზემოთა ქვემო და არა ჰორიზონტალზე. როცა ჩვენ თანაბრები ვართ პარტნიორები. აქ მოვიდა მას პრობლემა, ჩამარდა მოვიდა, რომ ვინა და პოლიტიკოსი არა ხარ და ის მეკა ბიზნესმენი და რაკი მე შეფუს გიხდი, შენ ხარ ეს გასტა და ბულებრივი ბიზნესში, პოლიტიკაში ეს არა, პოლიტიკაში მე რა მოვიდივარ, ჩემი მაგალითი არ ვიყო მაგალითად, რა მე თუ კინო მე როგორც კომპეტენტის მოგვარებს პირობითად ვქოთა, რა რაღაცას მოწონო არ ვქოთა, მოწონს ვასაკეთია. მე როგორც ხედავ ისე ვაბმარებ ყო, აბა რა და მიქირავი და არ მოიქირავე სხვა. ხო? ანუ მე ჩემი პოლიტიკით მოდივარ. და როცა შენ მოდიხარ, ჩვენ სხვაი და ხელში მიწავენ ესე გიანგა ესე გააკეთე. ესე კი არ განცხადე, ესე განცხადე. ეს ტერმინამდე მოიყოლო. კოცო, ნუ მე რობოტიკი არ ვარ, მაშინ მოიყოლე სხვა და დასვა და მან ლაპარაკო. ანუ როცა პოლიტიკოს ქირავ პოლიტიკისათვის, მას გვაქვს თავისი პოლიტიკა. ან ხალხს მოყავს ეს პოლიტიკოსი, ან შენ მოყავს მართლოს, მართლ პარტიას, პრემიერ-მინისტრ, უმრავლესობას პარლამენტში და სია შეიძლება, ხო? ანუ მან ეს ვერ გათვალა, რომ პოლიტიკოსი არ არის დაქირავებული მუშა. პოლიტიკოსი არის პოლიტიკის გამტარებელი ადამიანი. ხშირად პოლიტიკოსი ნაწილი საწევებს იქნება მას პარტიაში რომ თქვია წარმოდებულები იყვნენ. ხო რა პარმის პარტია წარმოდებული პოლიტიკოსი ფუნს არ აკეთებს პოლიტიკაში. ხშირად მიდეს ხელისუფლებაში აბობენ. პირიქით ხარჯავენ. და ზამბური ან მას ესერია იმაშიც პოლიტიკდება და მას პრაქტიკულად ეს არ ყავს ხალხი ვინც პოლიტიკურ რჩევებს მისცემს და ისევ გადარჩენაზე მომუშავე ძალა გუნდია დღეს და არა სახელმწიფო სამსახურზე მომუშავე ჯგუფი. ყველაფერი რა ხდება აღკაკობა რომ ეუბნებია როგორ გადავარჩინოთ ქართულოცნება. მოდი ახლა გავაკეთოთ, მოხდეთ გასაცდება გავაკეთოთ, მოდი ჩავწიოთ ეს ამოწიოთ. ანუ სულ მთელი ამოცანა მიზნები არის ქართულოცნების გადარჩენაზე და არა სახელმწიფოს გადარჩენაზე. საქართველოს გადარჩენა უახლოს მითხარ ძალიან აჩვენებს რაც არის ეს არის მე არ მგონია რომ დიდი ნახტომები მოვახდინოთ ან ერთ ან მეორე მხარეს ოფს არ ველოდები და არ ველოდები რაღაც გარკვეულ გამოგნებულ რაღაც პროცესებში რუსეთს და თუმცა მოდი ესეთი ზეწოლა იქნება როგორც ახლა არის და არ ველოდები რაღაც გარკვეულ პლატოს მიმართულები და დასავლეთ მიმართულებით როგორც ვარ ეს აქტუალურ რეჟიმში ალბათ ესე გაგზელდება 5-6 წელიწადი მაინც უმეტი არა ამ ფონზე ანუ ახალ ძურებს არ ველოდები გარკვეულ მაგრამ შიგნით რა თქმა უნდა ეს კარგი საფუძველია და ნიადაგია რომ შიგნით მოხდეს სერიოზული რეფორმები რათა გარეთ მე მოხდეს სერიოზული რაღაც გარკვეული ცვლილებები როგორც ნატოში მოდი ევროკავშირის მართულებით ისე რუსეთა დამოკიდებულების მართულებით. კადრები გადავიდეთ.
შეიძლება ხოლმე ცოტა ეკაბესელი იგივე გეტყვით. არა, მე თვითონ შეიძლება ეკაბესელი არ მოდი, ეკაბესელია. განთავისუფლდა პოლიტიკოსი გახდა უმეტა, თავისუფალი პოლიტიკოსი გახდა. თემა ჩააგდო და მიიღო. თუ კარგი თემა დაგაგუნდა, საერთოდ მე არ მომწონს, როცა ვიგასები ამობენ, მაშინ შე მეგობრები რო ეკაბესელი კი არა, ეს ხომ დაიწყო და მარტო შე მეგობრები არიან, თქვია, დოლიძე დესე მარტო დამიყვარ და მართლა ბაგა თუ თემა პოლიტიკაში არ გადმოვიდა, მე თვითონ სამოქალაქო სექტორში ვარ, ვიღაშები იქა, თეცხრობა იქ ვიყავი, პოლიტიკაში ვიყავი, კაცო ვიყავი და სამოქალაქო სექტორიდან თუ ვერ მოახერხე ფუ გურთისოლა და კალაში ჩაგდება, პოლიტიკო კალაში ჩაგდება, ეს თემა ყდარია გარეთ ქუჩაში. ანუ ეკაბესელი ძალიან კარგად მიიღოს პასი. და კი ერთმანეთ კიდევ ძიროთ ეხლა ჩვენ და არამე გავაკეთე, არამე გავაკეთე ეს ქართული ეს სამწუხაროდ ეს სერი მოყვება ჩემ მომენტებზეა რა. ანუ ეს მომენტი ნუ იქნება რა. მართლაც ახლა კარგი პანდემია სამოქალაქო სექტორის პოლიტიკიდან გარკვეული სექტორის და პოლიტიკაში ყოფილი სექტორის რათა მათ გაეერთიანო რესურსები. მე ვეპარება რომ დაბუნდებიან ის მოსამართლეები, ვინც იყო სიაში. ახალი სიაში მოვა რომ ასევე გასაკეთებელი იყოს პრეზიდენტი შეხედოთ ამას ყველაფერს, მაგრამ ის ოდიოზური ფიგურები არ უნდა დაბუნდნენ. თუ ეს მოხდა, მაშინ პრეზიდენტი წარმოდებული ან პოლიტიკურად წარმოდებული, ანუ მაშინ მათ ყავს არჩევნებზე მიწაჩენები მოახდინება. მე რა ჩავეკითხეს და ასე რომ მე უფრო რომ წარმოთებული და შეცრულია. შეცრული ხალხი არის ვინც დარჩა ქართულებაში, იმიტომ რომ უფრო და უფრო უსახო ხალხი ჩება. უფრო და უფრო ხალხი ჩება, ვისაც არაფერი არ გაუკეთებია ქართულ პოლიტიკაში. ხო? მე ბედელ მაკეტიკებს, მაგრამ მაკეტიკებს რაღაც გამიკეთები. ანუ საკეტიკებელი მაინც მაქმე. ხოლმე ცუდებს არაფერი ადამიანს არაფერს ვერ თუ შემოედავები. ეხლა ერთ-ერთი დაკნას რო არის, ესე იგი დაუგუბლიო და შენი გვარი არ მოორდაო. ანუ მე საკეტის მეტყვი რომ შენ არ ახარ პოლიტიკოსი, არც კარგი, არც ცუდი. არაფერი არ ახარ, შენ არ დადებით რეიტინგი არ აქვს, არც მოყვით რეიტინგი, არაფერი რეიტინგი არ აქვს, ნული აქვს. ანუ გათქმულია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესეთი ამ კატეგორიის ხალხი რჩება დღეს ქართულოსნებაში. და ეს უფრო შეცვლილებია, ეს ამათ უფრო მეტი პრობლემებია. თუ გამოდის და თუ მართლა აშკარად ჩანს რომ ოპოზიციური ფრონტი გაიშლება, შეიძლება და შესაბამისად ფართო იქნება ამ ფონზე, ვინც კი მოხდება აი ამ ერთიან ფრონტში, მათ შანსები აქვს რომ შემდეგ პარლამენტში წარმოგვიდგენილები იყოს. ნუ კონკრეტულად ეკაბესელია არანაკლებად იქნება წარმოგვიდგენილი შემდეგ პარლამენტში, როგორც იყო ოსადი ახლა წარმოგვიდგენილი. და არა მარტო ის, არ მეწყვეტს. და მე მივიდა ახალგაზრდები ან მაგრამ ის საშუალო მოდის თავის იდეებით. მე მგონი რომ შეიძლება ქართულობაში რაღაცა ხდება. მე მგონი რომ კაფიკალაძე რაღაცას თავით რომ ნახე საქართველოს ხმას არიებს. არც სასამართლოზე კომენტარებს არ აკეთებს, არც იმისი ბანკზე, არც კანაკლიაზე. ამბობ თავის აქვს აკეთებს. პოპულარული მედია ამას აქვს სულ დღე არ გავარო რაღაცა არ თქვას კაფიკალაძე პარაპოლიტიკური. ხო? ისეგეს შეთხოვთი არ აქვს. მე ვიცი როგორ ყოფილი ენერგეტიკის მინისტრი მას დიდი პოპულარობა აქვს ქვემო ქართლში, სადაც ბერელი ახლებს, ხო? იქ ყველა აზერბაიჯანის საქართველოს ურთიერთობები, ენერგეტიკა, უამრავაცები მის ხელში იყო. ანუ ეს ფაქტორები კარგად მუშაობს. მე იმერეჭიკაში თუ და თავის დროზე სამტრედის მაჟორიტარი იყო რა. ანუ ბევრი ფაქტორი ერთად, მე მგონი რომ ქართულოსნები და შევასრულოს ხო ხმების სახეები წამოვიდეს, ვიდრე დღეს შევხედავთ. იმას აკეთებს. ხო, მაგ მე გუნდი ხავს, ნახე, სამეთოში გუნდი ხავდა, თლიანად როგორც კი წავიდა, აკია, ლერიაში პრაქტიკულად გაუქმა, გაუფეთქა სამეთო და ხელი ეს ხალხი წაიყვანა ლერიაში, ხო? ენერგეტიკოსები იყო. ანუ ეს საშკაჩავს ენერგეტიკოსები კი არიან, ან ლერის სპეციალისტები კი არიან, თლიანად კაფიკალაძის ხალხი. გუნდი ახალგაზრდები, ენერგიულები, მაგ ბევრს კარგად მისულდა, ძალიან კომპეტენტური, კვალიფიცირებული ხალხი არიან. მე მგონი რომ ამ ბირთვიდან რაღაცა შეიძლება მოიზარდოს, მაგრამ მას მოუწევს დისტანცირება უკვე ამ უკვე დისტანცირებული სახისაგან. ანუ იქ ქართულებაში მოსალოდნელია საინტერესო ცვლილებები და დრო ცოტაა, თუმცა ეს ნახევარია დარჩენილი, ამიტომ უკვე უახლოს 6 თვეში, 7 თვეში რაღაც არ მოხდა, მე უკვე ვეღარ ასე. დარჩენებამდე რაღაც ხორცის მომატება შეიძლება. აი შეიძლება კიდევ ვიფილოთ ეს. კი, არა, მე მე თუ თამაშობ წრო ხედა, მე შეიძლება ვიფილოთ მეტი, თქვია, თუ შე ფარმენტაცია. ანუ დაშლა და ფენება დაშლა, ფენება დაშლა, არის წასვლა არსად, სიც ერთია. ანუ ყველა თავის უფრო კუთხეს იპოვის, თქვია, ცოტა ქიმიაში რომ რაღაც ცოტა გადაგარდი მასში, თქვია, რაღაც ქიმიურ მას გააკეთებ, ეს თქვია, მოქმედებას, სხვადასხვა ქიმიური ელემენტების სხვადასხვა ნაკდებია. აი, ეს მოხდება, ეს გადალაგდება სხვადასხვანაირად ეს ელემენტები პოლიტიკური. ბატონო, ესეთი მოსაზრება არსებობდა, რომ ბიძინა ივანიშვილი ქმნიდა სატელიტ ოპოზიციურ ძალას. აი, ქართული ოცნებიდან გასული დეპუტატების მეშვეობით. აი, რა ფიქრობთ? ძალიან ძლიერ უნდა იყოს გააკეთებული, ხო, და ეჭვიანება, იმიტომ რომ საზოგადოებაში რა დამოჯერებელი იქნება, იმიტომ რომ მათი ოპონენტები ძლიერი ოპოზიცია, პოლიტიკოსები არიან, მათი ოპონენტები ქართული ოცნების ოპონენტები პოლიტიკური ძალები არიან. და თვითონ
თვითონ არ არის პოლიტიკური ძალები. ამიტომ ხოლმე იგივე მაგალითზეც ამბობენ, ხო, ამას გავიგე. პოლიტიკაში არის მეტად გამომართოს მის პოზიციაში და მართლა საინტერესო ადამიანია, მაგრამ რა სინდა მისგან და პოლიტიკა მოვა. ანუ ისე ისე თუ წაიგებს ხმებს, ქართლოს ხმებს მოსაიგებს. ანუ ეს არასწორნაბიჯი იქნება. ანუ ამ შემთხვევაში ეს არასწორი იქნება, ვინ მას გუნია რომ ოპოზიცია წაართოს ხმებს, შეიძლება ოპოზიცია ძალიან მონოლითურია, ეხლა კი როგორ თუ ერთადერთი დასახურება იქნება ქართულოცნების, თუ მათ ისე მოახერხებენ გაეთქო ოპოზიცია, ეს იქნება მთავარი წარმატება მათი. თუ მოახერხებენ უკვე არსებული პოლიტიკური ძალები გაეთქვას და ახალ ძალებს შექმნა არ დამაჩერებელი იქნება. ეს ერთი და მეორე ძალიან ჭირდება, ძალიან ჭირდება ქართულოცნობას ვადამდელი არჩევები დაწინაურდება. შავ თვითონ ამას ვეთქვი. ვიღაც უნდა თქოს ეს. ამიტომ მე თქვის და თავს და თავში გამოიწეს სიტუაცია გადაჭედ ვადამდელი არჩევები მე საფიქრო. და ეს ფიქრობს ქართულოცნობა. ანუ მაგ ვიღაც უნდა თქოს, რომ ჩვენ ჭირდება ვადამდელი არჩევები და ესენი თქვა, მაგრამ ვიტიგი მოაწყო და კაი ჯანდაბას აკითხო ჩვენგან ითხოვთ, იყოთ ვადამდელი არჩევნები. შეიძლება მაჩერდებათ, იმიტომ რომ მაშინ ყველა შეპირები რაც იყო, ეს ორი წელი ვეღარ შეასრულებენ, აღარ შეასრულებენ თქვენ უკვე ცოტა ვადამდელი არჩევნები თქვენ მოითხოვეთ, შეიძლება თქვენ არ იყო. ანუ თუ ეს ორი ვარიანტი ან მათმა გაიქონ ოპოზიცია შიგნით და არსებული და დაფჭალო ფრაგმენტებად და მე ამას არ ვლაპარაკებ, იმას არ ვლაპარაკებ, ეს პოზიცია წავიდეს, ეს იქნება დამკუპელი ქართულოცნებისთვის, ვისაკვია ოპოზიციისთვის და მეორე თუ ვიღაცამ მონდომა და მიაღწია ოპოზიციიდან ვადადან არჩევნებს ძალთან დაეხმარება ქართულოცნებას. ამიტომ თავარი ამოცანა ოპოზიციის უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში ვადამდელი არჩევნები, თუ ძალთან მომენტ არჩენილი და აუცილებლად მთელი ენერგია დაიხარჯოს პროპორციულ სისტემატიკ გადასვლაზე. რა თქმა უნდა შეიძლება ვერ გადავიდნენ, არ გამოიცხავ, მაგრამ ბრძოლაში გამოიმერძმებიან ეს ერთი და მეორე უკვე ამ ბრძოლაში რომ აუცილებლად იყოს პროპორციულ არჩევნებ და ვერ მიაღწევენ ამას, იმდენად კარგად შეშემ თანამშრომლობენ ერთმანეთში, რომ შეგვახერხებენ უკვე მაჟორიტარულ დარჩენილ მაჟორიტარულ სისტემაში თითო-თითო კაცს ჩაუსვან ქართულოცნებას და ძვირა დაუსჯინონ ზრა და მოუღონ წყვილში ეს მაჟორიტარულზე ჩაფრება. თუ თითო თუ ოპოზიცია ამის შეშია ყველაზე მეტად ქართულოცნებას, ამიტომ გახერხოს მან ოპოზიცია. თუ მან ვერ გახერხა ოპოზიცია და ოპოზიცია მოახდინა თითო-თითო კაცს ჩასმა ოკეფში, ეს იმ ძალიან დიდი გამწამატება ოპოზიციისა. თუ ცოტა უმრავ შემთხვევაში თქვა მეორე პურები და მეორე შემთხვევაში ხში შემთხვევაში იქნება გამარჯვებული ოპოზიცია და არა ყველა შემთხვევაში გუნდებია. მაგრამ სულ სხვა ხასიათი იქნება. ამიტომ უნდა უყუოთ თქვენს მე ჟურნალისტებად, ექსპერტებად, რა ხახაკინება იქნება ოპოზიციაში. ყოველს კაი ჩნდება იქნება შეხვალებულ არჩევნებში შეხვა. ოპოზიცია და ახერხებს რამოდენიმე კანდიდატს, თუ თითო-თითო კანდიდატს. აი თუ თითო-თითო კანდიდატს დასახება მოახერხა ოპოზიცია, ეს იქნება ძალიან სერიოზული ნაბიჯი და ნახობი წინ. Спасибо.